რაც აქ დაიჭირეს, დახმარება საარსებო წყარო შემიწყვიტეს, დახმარება შემიწყვიტეს. მოვიდნენ, რა ვიცი. იქ შარშან 2 წლის წინ მითხრეს, რომ ღორი ყავდაო. გუშინ მოვიდნენ სოციალური აგენტი და მითხრეს, რომ ისა შემამოწმეს და მითხრეს, შეიძლება მოგეცეს, შეიძლება არ მოგეცეს. რამდენი როგორ მოგივა ქულებიო. დახმარება უნდოდათ და ვერავინ ვერა არავინ არ გამოგვეხმაურა. იქაც ხო ვიყავი პრობაციაში. საპატრიარქო? საპატრიარქო, რა ვიცი, გამოგვეხმაურა, მაგრამ ბოლოს აღარავინ მოსულა. სასამართლოზე არავინ არ ყოფილა, არ მოსულან, ვინც გამოგვეხმაურნენ სასამართლოზე. ხო და მერე თქვა, რომ ისაო, შემიცვალეთ ადვოკატიო, არაო. სხვა ადვოკატი ამიყვანეთო ფასიანიო და მე ფასიანი აბა საშუალება არა მაქვს, რომ სხვა ადვოკატი აუყვანო. და რატო არ ენდობა არ იცით? არ ვიცი რავი რა რის გამო აზრზე არა ვარ. არა და ადვოკატი კიდევაც გაგიჟდა გაკვირვებული უყურებდა იმ აკაკის, რომ რატო არ მენდობი, რაშია საქმე, ხო ციხეზე ვიყავ, ყველაფერი გავაკეთები, მოვილაპარაკეთო და არა არ გენდობიო, შემიცვალეთ ადვოკატიო. ოქმი როცა შედგა დაზარალებულად ცნობისა, იქ ალბათ იწერება ვთქვათ რა პრეტენზიები გაქვთ, რა გინდათ რომ გაკეთდეს და ეპარქიამ გამოთქვა სურვილი ესეთი თავისი, რომ არა პრეტენზიები არ გააჩნია, არ არის მაინდამაინც მონდომებული ეს ადამიანი იყოს ციხეში, პირიქით სურვილი გააჩნია, რომ ვთქვათ უფრო ქრისტიანული სათნოებებით იცხოვროს და ვთქვათ საზოგადოებრივ ცხოვრებაში, ასე ვთქვათ, ჩაეწეროს აქტიურში და კეთილ საქმეთა კეთებაში, ასე ვთქვათ. ეს არის.